ძალიან პატარა ვიდეო იქნება, მეგობრებო, ეს და მოგესალმებით. იქნება ეს ვიდეო იქნება ბლოკბასტის. არა იყოს ბლოკბასტის, არ მინდა ბლოკბასტის. ფუც მობაილის, ხო, მოდი ფუცი მობაილის. რადგანაც არის თამაში არ იქნება, მეგობრებო, და სხვა რამე იქნება, რადგანაც არ მიყვარს თამაშები ვიდეოებში ძალიან ხშირად. და თქვენ დამიწერეთ ამ მასტერი რაღაცეებზე, რამდენს იყო და ის 1000 რა იყო. ოპა, ამასობაში მეორე მე-40 იმაზე გადავედეთ ლეველზე. და მოდი ვეტყვით რასაც გავმოხელავთ. დღეს ჩემ გუნდის ისა განახელვი გვაქვს და ერთ რაღაცას ვთქვით, რომელიც შეიძლება თქვენ გქონდეთ. აქ რო შევდივართ, აი მეოთხე როა, აქ დავხვდებათ ასეთ რა, ჩამოყავით ქვევით, მეოთხეს დააჭერეთ. და აქ იყო მოკლედ ეხლა გამხვდა და იმედია მოასწარეთ. აქ იყო ერთი რაღაცა რა და მაგ ჩუქნია და გასაძლიერებელებს და ასეთ რაღაცებს რა მოკლედ. და ბოლოში გაჩუქებდა ფეხბურთს და იმედი მაქვს რომ გააკეთეთ ეგ გასაძლიერებელი და ის აი აქ გამოჩნდა ზურიკო! ზურიკოს იმას ვითამაშებ მეგობრებო. კი ვთქვით, ამაში არ იქნება მეთქი, მაგრამ ზურიკოს ქარდი მინდა. მინდა და ჩავდეთ მერე. აი ანაც მეგობრებო, ამ ყველას ვითამაშებ რა. იმედი მაქვს ვიდეო მეყოფა, კი მეყოფა. ამ ყველას ხო ვითამაშებ. ხო და მეგობრებო, ეს არა ქვია. ანუ მოკლედ მერე იმათ ჩავდებ იმ რაღაცაში. და მერე ის ერთი პაკი გვექნება მეგობრებო და შეიძლება პირველივეც მეყოფოს, არ ვიცი. შეიძლება ზურიკო ეგრევე მეყოს. არ ვიცი. მოდი. ლევანდოვსკი ეთამაშება, კარგად ეთამაშება. და ვინც არ ნახა კვარას 100-ხრიანი ქარდი, უეჭველი ნახეთ, აი საქართველოს იმას რო ჩაწერთ. და მერე ნახავთ კვარას იმას და ვინც დააგდო მითხარით ყველამ. დაწერით კომენტარებში მეგობრებო, მე არ მაქვს ისეთი ღბალი. ერთხელ FIFA-ში გამიმართლა, რომელიც ჩემ ტელეფონში არ მაქვს. დედა ჩემში მაქვს, იმიტომ რომ ამას ჩემსას მეხსიერება არ აქვს და გოლი ამასობაში და დავაგდე უმაგრეს მეკარე, მაშინ არ ვიცოდი. 22,000-იანი გუნდი მყავდა და ძალიან მაგარი ფეხბურთელები მყავდა და არ ვიცოდი როგორ მომატებული იყო ამათ რეიტინგები, ხო და ეხლა გავიგე მაშინ 2 წლის წინათ იქნებოდა და ეხლა გავიგე და მწვრთნელი უნდა იყიდო ძალიან მაგარი და ყველაზე მაგარი მწვრთნელი ღირს 560 მილიონი თუ არ ვცდები. მოდი აქ, მოდი ბიჭო. რა ვერ მოხვედი რა, ის ერთი როა წერიგა იმათან მეგობრებო, ასე აკეთებს რა რო თამაშობ ხოლმე ჩელენჯებს. კარგი შანსია რომ აქ კვარაცხელიამ გაიტანოს, არა გააკეთებს და გოლ! კვარაცხელიას ასისტი. კაც. იქ რო იამალი ასისტი იყო მეგონი მაგ დროს ვიდეოს არ ვიღებდი, არ ვიცი. აი იქ, ვიღებდი მაგ დროს ვიდეოს და იქით დაარყე, სულ ასე ვშვები და მერე კუთხე ვერ გამოჩნდა. ყველა აქეთ ხო? ბიჭო, ყველა ფუძე მობაილის მეკარე მიერთვება იქით. მოდი აქა. ეს ჩემთვის არიან, რასაც ქვია, ლუზერები რა. ადვილად ვანადურებ ასე, იმიტომ ვშვები რომ მინდა რომ თქვენ დაინახოთ რა, რომ ვითომ ესენი მაგრები არიან და მეგობრებო, თქვენ თუ ამათ ვერ ყურავთ, არაფერი არ უკრიშ. უნდა იცოდეთ თამაში. და გუნდი როგორ იყავს ეგ არა ეს. მთავარია რომ ვიცოდე, უნდა ცოდე თამაში. თორე ეგრე მე ჩემს ვაკას მეგობრებო რო ვეთამაშებოდი, 90 წრიანი გუნდით ვეთამაშებოდი რა. ჩელენჯი მქონდა ასეთი გასაკეთებლად რა. და ეს არა ქვია, ჯერ უგებდი 2 90 წრიანი გუნდით, ხო, და თვითონ მომიგო 3-2. დარტყმა შეიძლება ამასობაში და თუ ცოტა დააკტალე ლევანდოვსკის გოლის გატანამდე. და ხმა შევჩინოთ, ეს ხო ისე ხმა იყო. რაღაცა ხმა იყო. აქ კიდევ რა კარგად, რა კარგია გაჩნდა დარტყა! ყველაფერი იქნა და ბოლოში გოლი ვერ გაიტანა მარტო. ოფენინგი იქნება, დიდი არ იქნება, ერთი იქნება და მერე პლუს ფეხბურთელს დავაყოლებ და თუ 1000-იანი იყო ზურიკო იმაში რო ჩავდე. ახლა 10-იან მოაგდოს, მაინც შემიძლია 200 ვისაც გაქვთ, მეგობრებო, დამიწერეთ. იმიტომ რომ მე 195 მაქვს და 10 რო ამოაგდოს, არ მაინტერესებს. თუ მინდა 100, 200, ამდენიც გინდა მაინც და აი მეგობრებო, ეხლა უკვე იქით მიდის საქმე, საიდან ეხლა იქნება პატარა ოფენინგი. თუ 1000-იანი იყო, ხო, ურაზურიკო 1000-იანი იყავი. მოდი ისენი ვნახოთ რა. ასეთი საქართველო, რა თქმა უნდა, ნახევარ შემტევი და ზურიკო დავითაშვილი. მოდი ვნახოთ აბა რეიტინგი. კარგი. 113, 88, 99, 104, 31, ეს 31 და 68 აქვს. და ის 88. დანარჩენი არაფერი იყოს, ყველაფერი. აი, სახე უნდა იყოს სხვანაირი. დანარჩენი არაფერი. დანარჩენი რაც გინდათ შეეცვალეთ. მოდი ჩავდოთ მეგობრებო. და რამდენად იქნება შესაძლებელი რომ გავყიდოთ. 1000, აი მეგობრებო, რატო უნდა გაგიმართოს? ზურიკო სამწუხაროდ იქით არის, თუმცა ეხლა იქნება ოფენინგი, მეგობრებო, მომილოცეთ. ღამის ოფენინგი 2 წუთში გახდება პირველი საათი. ხმა შემჩნიოთ ტელევიზორშია. აი მეგობრებო, გაფნით ამას. აბა რავი, აი მეგობრებო, დაგეპატეთ. და მეგობრებო, ჩვენ ამოვიგდო 105-იანი ფეხბურთელი, 102-იანი, 101-იანი და ბოლოს იყო 60 პაზლი და 60 პაზლი და ეხლა ვგედით რომელიმე ფეხბურთელს. არაფერი არ არის ეს. ბოლოში გადაწიე საქმე. საქმე დაიწყე. აი მეგობრებო, აქ არის ნამდვილი. იწყება ნამდვილი. 200. სადა? მეთქი სადა? თქო. ერთი წუთით მეგობრებო, აბა ბოლოში ვნახოთ, ამათ ჩამოათვალიერებ და აქედან რომელი ფეხბურთელებს მოეწონება 200-იანებში. იმათ ვიყიდე. 60-იანი ეს 200. ბარსელონას? არა. კვარა, აი მეგობრებო, ვისაც ეს არ ქარდია აქვს კვარცხელიას, დამიწერეთ კომენტარებში, ანუ ეს ძალიან მინდა რა. აბა ბოლოში. რა ხდება ბოლოში? ბოლოში სულ ცოტა მაკლია და ბოლოში ერთი მექნება. და პაზლი, მეგობრებო, 195, იმიტომ მაქვს, რომ აქ მაქვს პაზლი, აქ აი რა. ეს მაგარი. გადაწყდება, მეგობრებო, ეხლა და იმედი მაქვს, რომ ინტერნეტი არ გაითიშება ახლა. მესამე, აი მესამე. მესამეზე. ნიკოლას ჩაქსანია, რომელიც არ მინდა შეგახსენებთ. აი რა მაგარია. 106-იანი თავდასხმელი. არა, არ მინდა. მეორეზე რატო გადავხდე? პირველზე გადავთავდე. და მოკლედ მეგობრებო, ყიდულობთ. და 55 დაგვრევა, თუ არ ვცდები. აი სადაა? ვის ყიდულობთ, აბა აქედან? რა თქმა უნდა, მეგობრებო. ეს ამოს რატო ხეს? ყველას აი, ყიდულობთ მეგობრებო, ჩვენს ფეხბურთელს. 3 2 1. აბა მეგობრებო. აი მეგობრებო, ვიყიდეთ. და დრო დადგა ჩვენი პსჟ-ს ფეხბურთელი. წამოვიდნენ ასე როა და ფრანგეთი პსჟ-ს მწამენ ნახევარმცველიაო და მოგიგდო უცებ ასე 106-იანი ფეხბურთელი და კაი ბევრი ნაღირევა ზუსტად 55 ეს. მოდი აბა ვნახოთ თუ მოგვიმატებს. გთხოვ მომიმატე რა 100-იანი გუნდი მინდა. სად? ეს ყოფილა. თავიდანვე რატო არ ხენი? რა ისი? გთხოვ. აუ, არ მომატა. მოდი, მეგობრებო, ეს გავაძლიეროთ. რატო ეს ეს ავაძლიერება? გავაძლიერებთ და ასეთია, აი ჩვენი 107-ზე გაძლიერებული. ფეხბურთელი. პირველი გაძლიერებას მომიმატა რა. 7-იანია. თუმცა რა გინდა, კარგია. და მეგობრებო, დღესაც სულ ეს იყო, თუმცა ერთ რაღაცას ვიზამ და დავამთავრებ ვიდეოს, ვის აქ ასეთი. ამა შენ არა გააქვს ბიჭო. ბიჭო, შენ მაინც. არა, ისაც არა აქვს. მთელი ფეხბურთელები გატავ. და მოდი აბა, კიდევ ერთი პაკი ხომ არ გვექნება? შემთხვევით. არ გვაქვს, ჩემი. არა, აქ ვინმე არ ეყედება? აულო, ჩუდა ის. ჩემი, აი. ნახვამდის მეგობრებო, დღესაც სულ ეს იყო ძალიან კარგი, ძალიან კარგი. აბა ნახვამდის.